ხდება. ჩემი მეგობარი, დღეიდან დავიწყებ hardcore ნუ ეპიზოდებს. World-ის თამაშს. ნუ ეპიზოდებს. ჩვენი მიზანია 10 გამომწვევი გეჯერობით და ავატყოთ დიდი სახლი. თქვი. 10 გამომწერი ჯერჯერობით. 10 გამომწერი ჯერჯერობით, რა თქმა უნდა. აბა დავაი დავიწყეთ თამაშს. არ მოკლე, თორე ხო იცი რომ აღარ გაჩნდები, ეს ჰარდქორია. ხო, ეს ჰარდქორია და არა უნდა ჩნდება. ხო. იმედია დიდი ხანი გავძლევთ, იმედია პირველივე ეპიზოდში არ მოვკვდები. დიახ. იმედია. მიდი მოაგრო ხეები, რამდენი გაქვს? ოთხი მაქვს და ეხა მე ექვსი იქნება რომ ესეთი აქეთა. აი მე ქვებზე წავალ ეგრევე, შენ მიდი ხეები მოჩეხე. ეცადე. დავკრავტო, ფიცრები? რა? ფიცრები. ის ქნა? ა ფის არის? კი, მიდი, მიდი. ეცადე. აქ ჩავარდი მოვკვდები და ეს არა, არა. 24 ის მაქვს. ვაიმე, კინაღამ ჩავარდი. ვაიმე, რა გადავრჩი, იცი? მე ნახშირებს მოვიპოვებ ყველაფერს. შენ ზემოთ ხო ხარ და ის ხეები მოაგროვ და რამე სახლი ავაწყოთ, რა ვიცი, წესიერი. ნო კოშკი. და რა? კოშკი ავაწყოთ. კოშკი, რა თქმა უნდა. კოშკი, რავი, მაგარი სახლი რა. მოვიხოდოთ ყველაფერში. ლამაზი სახლი, ხო. ჯერ ცოტა ბანძი, იმიტომ რომ მატერიალები დაგვჭირდება, აი, რავი, ნეზრები, რამე ბლოკები, რა ვიცი. და აი მე მოვიქნებ გიდრები და რაღაც კარგი იქნება, ავაწყოთ რამე, ვა. რამე კაი. და იმედია ჩვენ გამომწერთან დიდ დროს გავატარებთ. და რა თქმა უნდა. და მეგობრებო, თუ რაიმე მოდები იცით, რამე კაი მოდები, მაგალითად აი საშიში მოდები, ანუ მოგვწერეთ რა და ვითამაშებთ მე და ეს. კომენტარს აგვიწერეთ და ან ლინკი გაგვიწერეთ და რაღაცნაირად ისე ვიზამთ, რომ ვიდეო გადავიღოთ მაგას და. ხო, გადავიღოთ. რა რამდენიმე მოდი ერთად შეგვიძლია ვითამაშოთ და რამე რესურს პაკებიც კიდე. თუ იცით რამე კაი. ხო. აიმე. ჩვენ ბავშვობიდან ვთამაშობთ მაინკრაფტს და ეხლა მიზანი გვაქვს, რომ ეს თამაში და ეს შრომა გამოვაქინოთ. მაგრამ ჰარდქორს ხშირად არ ვთამაშობ ხოლმე და ახლა ეს survival-ს ვთამაშობ ხოლმე. ვთამაშობ და ვთამაშობ დიდ ბავშვობაში. ხო. კრაფტინგ ტეიბლი გაქვს? დადგი რა. კი. კრაფტინგ დადგი, დადგი. დადგი, დადგი. აი, აი, კიდე ქევში წავალ მე. ეს არის. საჭმელისას მერე მოვაგროვებ. ეს რაღაცა რუკასავით რო გააკეთეს ქვემოთ XP ბარი და ფიცრები 25 ხე მაქვს და ფიცარი 18 მაქვს და ფიცრები დავკრავტო? დავკრავტო ფიცრები? არა, არა, არა. არა. ჭენა. ვაიმე რა დამალული წყალი არის აქ, რა ხდება? დაგელოდები მიდი. აქამდე კიდევ ღამდება. ღამდება. გაგვიცანი წყალში. ისა ავსურო. ვა. ჯერჯერობით პატარა წარმატებით იწყება ყველაფერი. და იმედია შევძლებთ და გახდებით ცნობილი იუთუბერები. მქონია ძა. და ლაპარაკობდი ყოველი. მე. ვა ვა, აუ ხმალი უნდა დაქრაფთო ის დადგი. ჩემთან ისმის რომ რამე შენი ხმა და. ვიცი, ჩემთანაც ისმის შენი ხმა. ჩემ ვიდეოში. დადგი ბიჭო. ხო, ვიცი მაგას ვიძახი. რა წავე. აი აქ. ახალი ეს მე კიდე ეცადე სად არის ეს ხმალი? წამო წამო. წყები მე რა ხმა მეცი? არა? მე რატომ აქ შენი წერა? ქვის მაქვს მე ქვის. არა მე ხის მაქვს. ის მაქვს კაცო მე არა. მე წამო წამო ეხა მიწა გავთხალოთ და იქ შევიდეთ და იქ გავათევოთ. ბლოკები ვიპოვოთ ხო იცით რა მოვკვდები ჩემ შვილის ხო. ხო. ვა სკელეტონი. ვაიმე სამს აკლებს ვაიმე რა ამბავია. წამო უკან. ვაიმე მიშველე დამდევს. ვა! რა რამდენია ხარ? ვაიმე გაიქეც, წამო გაიქეც, გაიქეც, გაიქეც. გავიქეც, მე გავიქეც, გავიქეც. კრიპერები და სკელეტონები იყვნენ იქ, დაიცადო, ვაიმე. ო მალე გათენდეს. ო, 10 წუთში თენდება, წამოვიღებ რა საჭმელი ვიპოვე დავიგოთ, მერე შევჭამოთ, გავზარდეთ. ის რა ქვია? რაზბერი როგორ არის? ვახ, ზომბი აქ. მელა? ხო მგონი. მალე მელა მოდი გაჭამა მე. შევჭამა ტიპმა. შეჭამა და გაიქცა. მალინები შეჭამა და გაიქცა ბიჭო. მალინების ჭამია. ჭამე შენც. ზომბი უყურებ მოვჭამ, თორე ძირზე ირგება და მეხარჯება სულ ტყუილა. მერე ეს წამო, წამო, რამე კაი ადგილი ვიპოვოთ. აუ ეხა ვილიჯი გვინდა, ძალიან კაი იქნება და ლუთი იქნება. აო, გამოვედი ტყიდან. ხალხო, შეიძლება დაჩი პლეიზე იმის Brawl Stars-ის ეპიზოდები გადავიღოთ, ოღონდ Minecraft-ში. აბა რა შეიძლება გადაიღო. ეგ შეიძლება. ხო, ეგ შეიძლება. წვილი არ ვიცი. წამო, წამო, სად ჩამოვჩი? აი ხეები გავაძრე აქ ის. ნატურალური. ხო. ნატურალური. მოდი. უა, ოქროს ისა აქვს ძმას არმორი. რა ქვია იმას? ზომბს. გათამი? მოკალე. აუ, რა რამდენი ხართ? აი, მე ნიჩბიანი ზომბი. კურდღელია ეს რა, ახალი კურდღელის ვერსია მგონი. და გადი, კურდღელი უნდა მოვიკლე, მოდი აქ. ახლა ამ მაპს ხალხი ამ მაპს YouTube-ის YouTube-ის ვიდეოების გარეშე არ ვითამაშებთ და ხო. რო არ გამო გიტოვოთ რაღაცეები. ვახ, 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 ვახ. ვაიმე, იმან ამასვლა რა ქვია. ჯადოქარმა რაღაც პოუშენი მესრულა. აუ, რატო ირგვება ეს? რა დებილობაა, ესე უნდა ვჭამო. ესე კიდე მესვლის. ვაიმე. მისვლელე, მისვლელე, სად ხარ? სად ხარ, სად ხარ შენ? მე ზემოთ. აუ კიდე დამდევს ბიჭო ამას რა რა ტვინი წაიღო. ორი ის მაქვს ხოცი. ორი ხოცი. კრიპერი. ვაიმე გათენდეს დროს რამდენი არიან ჩემთან ის ზომბი. აუხ მე ნატურალური ხეები იმდენი გავაძრე. აუ რა რა ჩარა მაკლდება შიმშილი. ხალხო ესე სადღაც 20 ან 15 წუთიან ვიდეოებს გადავიღებთ ხოლმე და ხო, შეიძლება გავყრიმოთ კიდევაც 1-2 საათი. ხო. თავისუფალ დღეებში ოღონდ რა თქმა უნდა. და შეიძლება მაინკრაფტი ფილმი გადავიღოთ. ფილმი არა ისა კიდე. სტრიმინგი შეიძლება. მას მაინკრაფტის ფილმი გაქვს ნაყურები და ვაიმე რა მხელა ქეივი ჩანს. აუ კიდე დამდევს ამას აქ ზომბი მოვიდა. ძმა. ჩემანი აქვს რაღაცა ვაიმე. გამიკვდა ძმა. სადამდე წამომყვა ეს უცხო პლანეტელი რაღა იყო და რა ქვია. ჯადოქარი. დამყვება იმენა არ გამონება თავ ხო არ შეგიყვარდი რა. აუ ეხა სკელეტონი. აუ ეხა ზომბი კიდე სკელეტ. ვახ ობობა კი ვახ. გათენდება ვახ. ვაიმე ვაიმე ვაიმე. ვაიმე დამოდი ნიჩბიანი ზომბები არიან აქ. წამო წამო ეხა პირველ ეპიზოდში რა მოვკვდეთ რა. აუ არა მგონია. წამო წამო წამო. იმედია არა. კრიპერი სადამდე წამოვიდა? წამო წამო წამო. ვახ! აუ ყველაფერი ერთდროულად დამდევს. ნო. მალე გათენდეს რა. აუ მზე არც კი ჩანს. აუ საათი უნდა დავქრათ რომ მერე გოლდებს რო ვიპოვით. მალე დავიწყე. სატოლები წამოვიღოთ. მოკლედ მეგობრებო, ეს ღამე დავასრულეთ, სოფელი ვიპოვეთ და როგორც იქნა გათენდა. კინა გამოვკვდით რამდენჯერ. დიახ. ვაიმე ეს რა იყო. ხო. ამო. ეხლა დავქნათ მშია მაგრად ანმე. აა დავაი წამო ფურნისი არ აქვს რომელიმე სოფელი, სადაც არ ვალუთო. სოფელო, გან შემიშვი, აუ კიდე ეს რა გაქვს ტრედებს რა წავიდა? სოფელი გაქვს რა. What? აუ იქ არის. ერთი ემერალდი ეს კი დარიგეთ. კლეი. ეს კარგი, კარგი, აუ ენდერმენი. ახ ენდერმენი შემთხვევით თვალებს შევხედე ენდერმენს. მიშველე, შემთხვევით თვალებს შევხედე. მეც. მოკვდი შენ. აბა, მიდი, მიდი. დაპიკე ესე თუ ვიყავ, ბიჭო, ხმალი არ გაქვს. არა. შენ მე ვაიმე შევხტი ბიჭო. ხმა. ენდერმენი ძალიან მომწონდა მე, კაია რა. ენდერპერლი დააგდო? არა. ყველა ბიჭო აი. ო 16 ვარ, ემერალდებს გავუცვალო. რომ ნახე. ბიჭო, ის ბრევინგ სენდი. ზა, წამოვიღე, რამე გავაკეთო პოუშენები. ოპა, ფერმა, დავაი დავტეხოთ ფერმა გავიტანოთ. მოდი აქ ყველაფერი წავიღო ფერმა. იქით. გადავბეგო, ე? მოკლედ? არაფერი. არ იკლება? ასე არ უნდა დავკლა ღორივით. და დავიშვები. ვახ. არა, crafting table. აუ, სად ავიდა? საბა, მოდი, მოკლად. უი. აუ, მე დამარყა ამას შემეშინდა. აი მე ვაშლი პური რა ქნებია. უი, 1 2 3 4. პური მომაქვს მე. სამზე უნდა ავიდე, არ მახსოვს. სამ ბლოკით უნდა ავიდე თუ ოთხით არ მახსოვს, ბიჭო. ეგ არ შევა. ე ვაი. მოკვდი, მოკვდი. რამდენი ხანი არ გვითამაშია Minecraft? ავკავ ხო ძმა. აა თვითონ დააგდო სააღოლ ამას, აი. სააღოლადო. კაცო ამას გავუთვალო ესენი ემერალდებში. მოდი ჩემი ძმი, მოდი, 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 რას გამიდი. სამი ემერალდი ავახიე, ეგ არის. ყველაფერი. კი. მოდი, მოდი ჩემთან, სად ხარ? სად ხარ? რუკა აქეთ მიჩვენა. აი რუკა, ქვემოთ რო ხატია ექსპი ბარის ქვემოთ. აი ეგ მაგას ეძახენ რუკას მოკლედ. რო ვთქვათ. მოდი, მოდი საბა, მოდი, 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 მოდი. საყარე საჭმელები რაც გაქვს. ფურიც გაქვს? ასე ცხრებს მოკლა. აუ ფურნისზე ვაგროვებდი ან რაც იმას ვიყიდი. წერა აქვს აქ. და ნაჯახს. მოდით აქ. აა. წამოდი გავიმართო და სახლი ავაშენოთ სადმე ხა, ჯობია? რავი, კი. ავაშენ რა შეიძლება? რა შევჭამ. სახლი? საჭმელები მოდი აი. მოკლედ მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო დაუვა. სამი კვირისათვის სულ ეს იყო. ხო. და მეგობრებო ნახვამდის. ეს საჭმელები დაგვხვდება ხო, ეს საჭმელები დამწვარი დაგვხვდება შემდეგ ეპიზოდში. ნახვამდის. ნახვამდის, აბა კარგად. ეგ არის.